ეს არის დილის არხი რადიო იმედზე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად მოგესალმებით დილამშვიდობისა ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ბრუნდებით ჩვენ სტუმართან ერთად წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს თამარ კანაშვილს ტრენერთა ასოციაციის დამფუძნებელს და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ თემაზე თუ როგორ უნდა გავხდეთ ტრენერი პირობითად აი ეს არის ჩვენი გადაცემის სახელწოდება დიდი მადლობა პირველ რიგში რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი მადლობა მოწვევისთვის ყოველთვის სასიამოვნოა თქვენთან სტუმრობა და მუდამ საინტერესო ასევე ჩვენთვისაც იმიტომ რომ ყოველთვის საინტერესო ამბებს გვიყვებით ხოლმე და საინტერესო სიახლეებით მოდიხართ ჩვენთან და მოდი დავიწყოთ იმ თავალი სიახლით რომელსაც ტრენერთა ასოციაცია ამზადებს ეს არის ტრენერთა მოსამზადებელი წამყვანი პროფესიონალური პროგრამა ხო დიახ ტრენერთა აკადემია განვახლეთ დიახ ორი წელია ადამიანები ელოდებოდნენ ძალიან ხშირად წერდნენ და საკმაოდ ისეთი არც მონატრებული პროექტი იყო იმიტომ რომ ჩვენ პრინციპში 10 წელზე მეტია ვემზადებოდით საქართველოს ტრენერთა აკადემიის შექმნისთვის და ტრენერთა ასოციაციის ერთ-ერთი მისიაც ეს იყო რომ ახალ ტრენერებს ხელი შეუწყოთ სწორად დაიწყონ სწორად განვითარდნენ და გქონდეთ დიდი მხარდაჭერა რა თქმა უნდა ჩვენ ტრენერთა აკადემიაში გვაქვს გარკვეულწილად მისაღები წინაპირობები პირველ რიგში როგორც არის დარგობრივი კომპეტენცია იმიტომ რომ დამეთანხმებით ფორმა შინაარსის გარეშე ღირებული არ არის. შესაბამისად ჩვენ ვამბობთ რომ ადამიანს ჰქონდეს დარგობრივი კომპეტენცია, ცოდნა და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებ და ხელ შეუწყოთ მას ტრენერობაში. იმ ყველა მეთოდოლოგიაში, იმ სწავლების ძირთად პრინციპებში, ზრდასრულთა განათლება იქნება ის თუ სხვა, ნებისმიერი სხვა მხარდაჭერითი ფორმა იქნება ტრენერთა აკადემიაში უზრუნველყოფილი. სპეციალურად შეიქმნა მოდული, ხო? ეგრეთ წოდებული სასწავლო გეგმა, დაიწერა მოდული და თქვენ როგორც აღნიშნეთ, ის მრავალ კომპონენტიანი არის, ხო? მაგრამ აი მთავარი აქცენტი რაზე გაკეთდა? და რა თავისებურება იყო გათვალისწინებული მასე მუშაობის წინ. სადოქტორო და სამაგისტრო ნაშრომში წავაწყდი, რომ ერთ-ერთი ყველაზე ძირთადი გამოწვევა იყო არასწორად დაგეგმილი ტრენინგები და არასწორად დაგეგმილი სახლს, როგორც აქვს თავისი გამოუსწორებელი შედეგები ტრენინგ ინდუსტრიაშიც, ბევრი არასწორი დაგეგმილი ტრენინგის ასე ვთქვათ, გამოწვევები გვინახავს. ამიტომ როგორ დავგეგმოთ სწორად და როგორ გავაანალიზოთ თავიდან ტრენინგ საჭიროებათა ანალიზი, რა სჭირდება ზუსტად კომპანიას და ზუსტად აი ამ სპეციფიკაზე მორგებული სწორ აქცენტებზე დასმული ტრენინგ მოდული შექმნა. ძირთადი თემა გვაქვს გარდა იმისა, როგორ დავგეგმოთ ტრენინგი, ასევე ინოვაციები და ტექნოლოგიები არაფორმალურ განათლებაში, იმიტომ რომ დამეთანხმეთ, რომ მხოლოდ PowerPoint-თან ერთი ან ორი ხელსაწყო, მხოლოდ დისკუსია, მხოლოდ ეს პრეზენტაციის ნაწილი არ არის ეს ერთადერთი გზა. იქნება მინიმუმ რო ავიღოთ წელიწადში 300-ზე მეტი ხელსაწყო ინოვაციური, რომელიც სწავლებაში შეიძლება შემოიტანო და დანერგო. ასე გვაქვს ტრენინგ მოდული. რა ხანგრძლივობის უნდა იყოს შესვენება, როდის უნდა იყოს, რას უნდა მოიცავდეს და ასევე რა თქმა უნდა, აუცილებელი არის სავარჯიშოების და აქტივობების ჩატარების ნაწილი, იმიტომ რომ პრაქტიკის გარეშე ტრენინგი არ არსებობს და აქ არის ხოლმე მთავარი გამოწვევა, რომ რამოდენიმე სტატია ჩემგვითავზებია ჩვენ, რომ ყოლა ტრენინგი არ არის და ძალიან გამიჯნულია სხვა სწავლების მეთოდებისაგან. ამიტომაც ასევე გვექნება ტრენინგის აუდიტი, რომელიც ისეთი ინოვაციური ტრენინგი იქნება, როდესაც მონაწილეები ჩათვლიან, რომ ზადარია ტრენინგის დაგეგმვისთვის, ჩატარებისთვის, ახალი მოდულის შექმნისთვის ტრენინგის აუდიტს გავატარებთ, რომ რას უნდა აკმაყოფილოს და როგორ შეაფასონ ტრენინგი დროთა განმავლობაში პრეშეფასება, ტრენინგის დროს შეფასება და რამოდენიმე თვის შემდგომ ტრენინგის შეფასება. საერთაშორისო პრაქტიკა რამდენად იყო გათვალისწინებული პროგრამაზე მუშაობის დროს? ფიქრობთ გლობალურად და მოქმედებთ ლოკალურად. ჩვენ გვქონია წინა კურსზე მოწვეული საერთაშორისო კომპანიებიდან წამყვანი თანამშრომლები, რომლებსაც ისეთი რაღაც შემოუთავაზებიათ, რომელიც მაგალითად ნაკლებად შეიძლება იყოს აქტუალური საქართველოსთვის. მაგალითად, სრულყოფილი და გამართული სასწავლო მართვის სისტემა, LMS-ით, რომელიც არის ცნობილი. და სამწუხაროდ საქართველოში არ არის ისე სიღრმისეულად დანერგილი. ამიტომ ჩვენ გადავწყვეტოთ, რომ რა თქმა უნდა ეს ყოფილიყო საერთაშორისო სტანდარტებზე დაფუძნებული, გაგვეთვალისწინებინა გერმანიის, ბრიტანეთის, ამერიკის პრაქტიკა და ამასთანავე ის არ ყოფილიყო ლოკალურობას დაშორებული, ანუ არ ყოფილიყო ისერო სადღაც ამერიკაში ან დიდ ბრიტანეთში, არამედ დღეს ნასწავლი შეძლებოდათ რომ ხვალვე გადაეტანათ პრაქტიკაში.
მეუწყოთ რომ ჩვენი ახალი ტრენერები 3 წლით მაინც უსწრებს სხვა კლასიკურად გავლილ ტრენერთა ტრენინგს, იმიტომ რომ ამ 3 თვეში ჩავატიეთ თითქოს 3 წელი და ამიტომაც არის რომ თითქოს ეს წინსწრები სულ ახალ-ახალი მეთოდები და ასევე არ არსებობს ტრენერთა აკადემიაში იგივე პროგრამა. იმიტომ რომ პანდემიის შემდგომ აცვლებებია და ჩვენც მუდმივად განვიცდით, ანუ ერთადერთი უცვლელი რაც არის ცვლილებებია და ჩვენც ამ ცვლილებებს ყვებით. და არის ტრენი, აი ტრენინგის ჩატარების უახლესი მეთოდი, ხო? აი პანდემიის შემდეგ რა შეცვალა პანდემიამ და აი რას ეუბნებით იმ მსურველებს, რომლებიც რომლებიც დაესწრებიან თქვენ პროგრამას? რა არის ის მთავარი თვისება, მთავარი უნარი, რომელსაც ამ პროგრამის დასრულების შემდეგ წაიღებს ის? ძალიან საინტერესო კითხვა არის. ერთი სხვა მოწვეული ყოსტრენელი, რომელიც e-learning-ზე და ონლაინ სწავლების მიმართულებით ჩაატარებს და აჩვენებს იმ უახლეს მიგნებებს. მეორე სხვა პანდემიის დროს ჩვენ ჩავატარეთ გარკვეული კვლევას ვერ დავარქმევდი, უფრო გამოკითხვა, იმიტომ რომ კვლევის ცდელობა იყო, მაგრამ იმდენ სიღრმისეული არ იყო, რომ ესე გავბედო და კვლევა უწოდო. და ერთი სხვა ჩვენ ქონდა ძალიან მაღალი ზრდა, ანუ ადამიანი, რომელსაც შეიძლება ტრენინგი არ ქონდათ გავლილი, რეგიონებიდანაც იყო საკმაოდ დიდი ზრდა ონლაინის დროს და შემდგომ შემცირდა. ანუ გარკვეულწილად ასე გვაქვს ახალი აღმოჩენები, რომ გაირკვა, რომ გარკვეულწილად ტექნიკურ ტრენინგები ექვემდებარება ონლაინ ტრენინგებს და ეს იქნება რაც დაწყებული ექსელიდან და სხვა ტექნიკური თემები, ეს არ არის ყოველთვის აუცილებლობა იმისა, რომ ფიზიკური ტრენინგები ტარდებოდეს. და ასევე ონლაინ სწავლებამ განსაკუთრებით გამოგვეთა მთავარი გამოწვევა, რომ თუ არ არსებობს პრაქტიკის შესაძლებლობა და ონლაინ სწავლება არ არის მხოლოდ Zoom-ი ან Google Teams-ი, არსებობს ძალიან ბევრი სიღრმისეული პლატფორმები, მაშინ მას ის ძირთადი ღირებულება არ აქვს, იმიტომ რომ ონლაინ სწავლებამაც უნდა უზრუნველყოს ეს და არ შეიძლება ჩვენ თალკეულად მხოლოდ webinars უწოდოთ, რომ აი ტრენინგი ჩატარდა და მან გაიარა. ასევე არაფორმალური განათლების დღევანდელი გამოწვევა რაც არის, თითქოს თავი დაპირება სერტიფიკატი იქცა, რაღაც 2-ნოვანი, 3-ნოვანი, 4 სერტიფიკატი და არაფორმალური თავისთავად რას ამობს, რომ შენ სერტიფიკატის გარდა ის პრაქტიკული ცოდნა, პრაქტიკული უნარები გჭირდება და თავი დაპირება არის შეძენილი უნარები. ამიტომაც აი მის ბალანსი რო თან პოპულარული თან ხარისხენი ძალიან კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რასაც ვცდილობთ რომ ვაჩვენოთ. და მთავარი სიამოვნება თვითგანვითარება და პროფესიული წინსვლა, რომელიც კმაყოფილების გრძნობას ჩუქნის ადამიანს და პროფესიონალს ცხოვრების ყოველ ეტაპზე. პრევიდეო აქვს და პოსტვიდეო აქვს, ანუ ადამიანი ჩართავს ვიდეოს და უყურებს თავის განვითარებას, როგორ იყო ტრენინგის პირველ დღეს და ბოლო დღეს და თვითონ აკეთებს თვით ანალიზს და შემდგომ მასთან ერთად გეგმავთ შემდეგი თვეების განვითარებას. რაც ძალიან ისეთი არის. ემოციური საინტერესო პროცესი არის და დარწმუნებული ვარ თითოეულ აი ასეთი შეხვედრა, რა ასეთი ტრენინგი პროფესიული გამოცდილებაც არის. ნამდვილად და მე ყველა ჯგუფისგან რაღაცას სწავლობ და ნამდვილად ყველა ჯგუფი უნიკალური არის. არ ვიცი ჩვენ ვიზიდავთ თუ ნამდვილად ტრენინგების სფეროში ამდენი კარგი ადამიანი არის, იმიტომ რომ ერთი არის რომ დარგში ძლიერი ხარ, კარგი უნარები გაქვს და ტრენობა ასე მოიცავს, აი ცოტა არ გამომედეს ეს კარგი ადამიანობა, მაგრამ აი ადამიანურ ბევრთვისებას, არ ვიცი ემპათიას, თანაგრძნობას, თანაგაზიარებას, თანაგანცდას ძალიან ბევრ სხვა ხაზზე გადის. ამიტომაც ალბათ არის რო ჩემთვის განსაკუთრებით სამაყვა რომ წელს ტრენინგ ინდუსტრიაში ეთიკის დოკუმენტი დაინერგა და ვიზირდა ტრენერების მიერ. უკვე დანერგილი არის ეს დოკუმენტი და იმ თავარი ღირებულ თავარი ღერძი, რასაც ახლა მე მის ცოტა სხვაგან წაკუყვანს ეს საუბარი, მაგრამ თავარი ღერძი რა არის ამ ადამიანი და მისი განვითარება და ეს არის უბრალოდ კოლეგების ურთიერთპატივისცემის დოკუმენტი, რომ კოლეგები არ ვამბობთ ერთმანეთზე, ასე ვთქვათ, ნეგატიურს. ეს არის თუნდაც მონაწილისთვის კონფიდენციალობის შენარჩუნება, სადაც მას ის ჭირდება მის ინტერესებიდან გამომდინარე. ეს არის, რა თქმა უნდა, არაზიზღისენა, არა დისკრიმინაცია, ანუ ბევრი ძირითადი პრინციპი, მაგრამ მისი მთავარი სინათლე და ამოსავალი არის ადამიანი. თქვენ აღნიშნეთ, რომ აი 3 თვიანი პროგრამა არის, 3 თვიანი კურსი, ხო? ასე ვთქვათ, მე რომელიც 3 წელს იწევს თავისი შინაარსით და სიღრმით, მაგრამ საინტერესო არის აი როგორ არის განაწილებული 3 თვეზე. იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის, ხო? აი ეს რა დრო დასჭირდება, როგორ იქნება, შეიძლება ტექნიკური დეტალები არის, მაგრამ ამ მსურველებისთვის ალბათ მნიშვნელოვანი არის ეს ფაქტორი. კვირაში ჩატარდება 2ჯერ, 4 შაბათს და შაბათს, 4 შაბათს 7 საათზე, შაბათს 11 საათზე, გახლავთ 3 საათიანი თითოეული სესია. ორთვიანი ადგილზე სწავლება არის და ასევე საკმაოდ პრაქტიკული დროც ეთმობა ამ სწავლების დროს, ეს არ არის მოვისმინე.
გამოვისმინე, არამედ უბრალოდ კლასიკური გაგებით ტრენინგი, რომელიც არის, რომ მოვისმინე, დემონსტრაცია მოხდა, სავარჯიშოს შესაძლებლობა მაქვს, უკავშირი მომცეს და ურთიერთიანი სწავლების შემდგომ ადამიანს, რომელსაც აქვს თავის ხელთ უკვე შექმნილი ტრენინგ მოდული და ეს ყველაფერი, რაც ნახა, ყველაფერი რისი განხორციელებაც უნდა და გადის მენტორინგ, სამ ტრენინგ მოდულის განახლება ხდება, გაძლიერება ხდება და ყველაფერი რისი დაექსპერიმენტებაც სურს და ზოგჯერ არის, რომ მონაწილეები ძალიან დადებითები არიან და არ გეუბნებიან იმ კრიტიკას და გეუბნებიან, რომ კარგი იყო, ჯგუფთან ერთად დაექსპერიმენტებს, ანუ ჯგუფი ეუბნება უკუკავშირს კარგსაც და გასაუმჯობესებელსაც. Და რეგისტრაცია არის საჭირო ამისთვის? რეგისტრაცია არის საჭირო, 5 მაისამდე გრძელდება, ასე რომ მიჩქარონ მონაწილეებმა. ასევე მინდა თქვა, რომ წელს ნამდვილად ძალიან ძლიერი აპლიკანტები ყავს, შემდგომ ხდება აპლიკაციების გადარჩევა, გასაუბრება და გასაუბრების შემდგომ იწყება უშუალოდ სწავლება. Და აი ეს ტრენინგი და ტრენერები, ხო, ვინ გაუწყვება თავა ტრენინგს და საინტერესოა, ნებისმიერი პროფესიის ადამიანს შეუძლია თუ არა, რომ ჩაერთოს აი ამ პროგრამაში, თუ არსებობს კიდევ რაიმე წინაპირობა იმისათვის, რომ მან გაიაროს რეგისტრაცია და მოხდეს ამ ჯგუფში? ორმხრივი გასაუბრება გვაქვს, ჯგუფი იქნება მრავალფეროვანი პროფესიებიდან გამომდინარე. ჩვენთვის რაც მნიშვნელოვანია, რომ ჯგუფს კონდეს მიმღებლობა, ურთიერთ დინამიკა იყოს მაღალი, ანუ საერთო ტემპი კონდეთ, ასევე ერთმანეთისადმი სწავლებისა და გაზიარების სურვილი კონდეთ და ესენი არ იყოს მხოლოდ მე და ინდივიდუალური მოთამაშეები, იმიტომ რომ ტრენერთა აკადემია ეს არ არის პროექტი, რომელიც დაიწყო და დამთავრდა, ეს არის რომელიც გრძელდება, ერთმანეთს აძლიერებენ, ერთმანეთს უზიარებენ, იკრიბებიან და თითქოს აი რაღაცნაირად კავშირი არის ამ მონაწილეებს შორის. პროფესიული შეზღუდვა ჩვენ არა გვაქვს, ერთადერთი არის, რომ ჩვენ მონაწილეებს მაქსიმალურად ვეკითხებით, რა ტრენინგ მოდულს გეკმავს, რა არის მისი დარგობრივი კომპეტენცია, რაზე აპირებს ტრენინგ მოდულის აწყობას და ჩატარებას და მაინც გარკვეულწილად საერთო ხაზი იკვეთება ხოლმე, რომ მეწილად ამ პროგრამით ინტერესდებიან ადამიანები, რომლებიც ადამიანური რესურსების მიმართულებით მუშაობენ და HR-ები, ასე ვთქვათ, და მეწილად ასევე შეიძლება აღინიშნოს, რომ წელს საკმაოდ მაღალია დაინტერესება ასევე სამედიცინო სფეროდანაც, ასე რომ პროფესიული შეზღუდვა ნამდვილად არა გვაქვს, ჩვენ გვაქვს შეუზღუდავი რესურსი და მათგანაც ასევე შეუზღუდავ მიმღებლობას. არ არის რთული ასე ჯგუფში მუშაობა, სადაც სხვადასხვა პროფესიის ადამიანები არიან გაწევრიანებული, კი მესმის, რომ აქ საერთოდ ტექნიკებზე არის საუბარი, ზოგადად ინსტრუმენტს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, სხვა არის მიზანი და რა ვთქვა, დარგობრივი კომპეტენციის გაღრმავება, მაგრამ არ არის გასათვალისწინებელი სპეციფიკა და ვთქვა, აი ამ საერთო სურათის აღქმა ასეთ სიტუაციაში გასათვალისწინებელი აუცილებლად და დასაყოფი არის ორ მიმართულებად. ერთი არის ტექნიკური და მეორე არატექნიკური, ეგრეთ წოდებული soft skill-ები და რა თქმა უნდა ამ ორ ფაქტორს ვითვალისწინებთ. ასევე ტრენერისთვის ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის შეძლოს რა, აი როგორც ესე იგი ბრუსლის დავესეს ხებამ სწყვებში იყოს წყალივით. ანუ შეძლოს ცვლილებებთან ადაპტაცია, შეძლოს აი ახალ-ახალი ინფორმაციის მიღება და მოსმენა და არ იყოს მხოლოდ და მხოლოდ ერთ კონკრეტულ თემაზე ორიენტირებული, რომ იმ სხვა თემაზე არ სადოს. ჩვენ არის რომ ბევრი მცდელობის შედეგად მიიღწევა ერთი ძლიერი ტრენინგ მოდული და ზოგჯერ არის ვიღაცას გონია ხოლმე, რომ ის სხვის ტრენინგს დაესწრება, მე ამ ტრენინგ მოდულს ჩაატარებს. არის რომ შეიძლება ერთი ტრენინგ მოდულისთვის 10 წელი დაგჭირდეს და რაც უფრო მრავალფეროვან უკავშირს იღებ, სხვადასხვა ტიპის ტრენერს უსმენ, სხვადასხვა ტიპის ტრენინგში გაქვს მონაწილეობა მიღებული, შენ მხოლოდ გამდიდრებს და გაძლიერებს და დარჩენი ეს ბალანსი, რომ ტექნიკურად მეთოდოლოგია სად როგორი არის საჭირო. ჩვენ საქართველოს როგორი მოთხოვნა გვაქვს დღეს უნივერსალ თანამშრომლებზე, ტრენინგ მენეჯერსაც ტრენერობას თხოთ, ტრენერებს ტრენინგ მენეჯერობას თხოთ. ევროპაში მეწილად ეს არის გაყოფილი, ტრენინგ მენეჯერს არ სთხოვენ ტრენერობას, ჩვენ გვინდა უნივერსალი. უნივერსალი რომ იყოს ტრენერი და ძლიერი ტრენინგ მენეჯერი დადგეს, ტექნიკურ ტრენერების შერჩევაც უნდა იცოდეს, მათი ანალიზიც, მათი უკუკავშირს და მათ ერთად თანამონაწილეობას პირიქით დაეხმარება და პირიქით უფრო გაზრდის და გააძლიერებს. ანუ ეს ბალანსი გვაქვს ნამდვილად დაჭერილი. ასაკობრივი ზღვარი? ასაკობრივი ზღვარი ჩვენ არა გვაქვს. გულისწყვეტა გვაქვს ხოლმე სტუდენტების მხრიდან, იმიტომ რომ დარგობრივი კომპეტენციის ნაწილში ჩვენ დიდეს პატვის ჩემთ ახალგაზრდებს მომავალი თქვენია და მეორე სხვრი გვაქვს ხოლმე, რომ აი დარგობრივ ნაწილში დაგვეხმარონ, იმიტომ რომ ის ცოდნა, ის რაღაც აი პიროვნული მას გარკვეულწილად სჭირდება ხოლმე, დრო ამ დროში არ გულისხმობ, ანუ ასაკი არ ნიშნავს ყოველთვის სიბრძნეს ან ჭკუას, მაგრამ ამ ნაწილში არის ხოლმე, რომ ყავს ადამიანები, რომლებიც IT მიმართულებით არიან ძლიერები და კეთილი, არა გვაქვს ჩვენ ასაკობრივ შეზღუდვა, მაგრამ დარგობრივ ნაწილში ვერ ავაჩქარებთ ამ პროცესს.
ანუ ის ასაკზე არ არის. ამაში გულისხმობ ზედა ზღვარსაც, ქვედა ზღვარსაც, ასაკობრივზე არ ერთადერთი დარგობრივი კომპეტენცია ჩვენი უპირობო მოცემულობა არის. ანუ რაღაცა ტიპის გამოცდილება უნდა ქონდეს დარგობრივი და პროფესიონალური თვალსაზრისით, თოდნის და პრაქტიკის თვალსაზრისით. თოდნის და პრაქტიკის თვალსაზრისით, იმისთვის რომ აი ეს შემდეგ ტრენერობა არის ესე ვთქვათ აკუმულირება, ხო? აი ამ. დიახ, კეთილი. კარნექს ქონდა ხო, რომ საჯარო გამოსვლაში როგორ უნდა იქცეო ძლიერად, სათქმელი უნდა ქონდეს რაღაც. ხო და სათქმელი ვისაც აქვს ველით. და ვისაც დაუგროვდება ძალიან მალე. თამარ, აი ჩვენ საუბრობდით ხო აი პანდემიის პერიოდზე და ზოგადად ამ ტრენინგ ინდუსტრიაზე მართლაც გადანაწილდა ყველაფერი. თქვენ თავადაც აღნიშნეთ, რომ გამოიკვეთა ხო რამდენიმე დარგი, რამდენიმე თქვა ტრენინგ მოდული, სადაც შეიძლება თავისუფლად ონლაინ სივრცეში დარჩეს აი ეს ყველაფერი და არანაკლებ ეფექტიანი არის ვიდრე ვთქვათ ესე რეალურ ცხოვრებაში. ონლაინ სივრცეში ასევე გაჩნდა ხო ძალიან ბევრი შეთავაზება ტრენინგების შესახებ, თვით განვითარება, თვით სწავლა და ასე შემდეგ, რამაც იმით უმეტეს აი ეს პერიოდი, რომელიც ვახსენე პანდემიისას, ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეასრულა ხო ადამიანების ახში რო იყვნენ ჩაკეტილ სივრცეში და ასე შემდეგ და რაც მთავარია და რაც მნიშვნელოვანია ის თქვათ ის საერთაშორისო რესურსები თქვათ რაღაცა ის ლეგენდარული ტრენერები ეს ახალ არის მითი ხო თუ ეხა ყველაფერი ხელმისაწვდომი არის უკვე და ასეთ შემთხვევაში ხო ეს თქვენთვისაც ძალიან საინტერესო გამოწვევა არის და მნიშვნელოვანი გამოწვევა აი მაინც რით არის განსხვავებული რით იქნება განსხვავებული და რა ნიშა სინარჩუნებს ტრენერთა ასოციაცია და აკადემია. ტრენერთა ასოციაცია შეინარჩუნებს მუდამ ინოვაციას. ჩვენ თუ პულსაცია დავკარგეთ, ანუ ვერ გიპასუხეთ, რა ხდება თუნდაც სხვა ქვეყანაში, აი თუნდაც მეზობელ ქვეყნებში, მის გარეთ, ევროკავშირში, ნებისმიერ ქვეყანაში რა ხდება ტრენინგების თვალსაზრისით. და ეს არის უწყვეტი შრომა, აი ერთი პროექტისთვის ემზადები წლიურად და ეხლა ეს პროექტი გამოგვიდა ორ წელში ერთხელ, მაგრამ ჩვენ ეს დანარჩენი ორი წელი ვემზადებით. არ გასულა დღე, რომ ჩვენ არ ვეცნობოდეთ ან ტრენინგ სიახლეებს, ან არ ვესწრებოდეთ ტრენინგ მენეჯერების შეკრებას საერთაშორისო დონეზე, რომელიც ონლაინ არის ტრენერი და მადლობა მათ. ამას მეორე მხრივ გვიმაგრებს 60 პარტნიორი და ამას მესამე მხრივ გვიმაგრებს ის საერთაშორისო გამოცდილება და საერთაშორისო კონტაქტები, რომელსაც ფლობთ და შესაბამისად, არ ვიცი, სადოქტოროზეც როცა მუშაობდი, მიხედავდი იმს, რომ ტრენერთა ასოციაციაზე პასუხისგებელი პირი ვარ, მე თვითონაც, არ ვიცი, ვურეკავდი ხან თორნიკე გურულს, ხან ჩემს კოლეგებთან ძალიან ხშირი კომუნიკაცია მქონდა, რომ ტერმინები დამეზუსტებინა. საქართველოსში ძალიან რთულია ტერმინებზე შეთანხმება და ვიღაცამ რომ ეს დიდი შრომა გაწიოს. ჩვენც ვაზუსტებთ და არ ვამბობთ რომ ყველაფერი ვიცით, მაგრამ ყველაფერს გავარკვევთ და ეს სანდოობა, ეს რომ რასაც გეუბნებით იმას გულისხმობთ, ეს ასე არის. აი ამისი ძალიან დიდი კრიტიკული, არ ვიცი, განცდა გვაქვს, იმიტომ რომ ეს მართლა გაერთიანება არის, გარკულწლა ტრენერთა ალიანსი არის და მასთან დაკავშირებული პირებიც არიან სანდო. ასე რომ ინოვაცია და სანდოობა არის ჩვენი მთავარი განმასხვავებელს არ ვიტყოდი, აი არსით 100%. 10 წლის წინ, როდესაც ეს ყველაფერი იწყებოდა, მაშინ ეს ტრენერი, ხო, აი ესეთი შეიძლება აი ეს პროფესია, ხო, შეგვიძლია თავისუფლ პროფესია შეგვიძლია. ტრენერობა პროფესია არ არის. თავიდან როდესაც მითხეს, რომ ტრენერობა პროფესია არ არის. აი გული ჩამწყდა და მე არ მიკურს ადამიანების, როდესაც საერთაშორისო სტატია თარგმნით, რომ ტრენერობა პროფესია არ არის, ძალიან დიდი გულისტკივილი და ბრაზი გამოიწვია. და მეორეს, როდესაც ჩვენ ამბობთ, რომ აი შინაარსი და ფორმა ერთმანეთს უნდა ემთხოვდეს, რისი ტრენერი? აროცა რეკავენ და აი გავივლიდი ტრენერობას, მაგრამ აი ეს რისი არის ძალიან ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი და მეც გული დამწყდა, მაგრამ ტრენერობა იმიტომ არ არის პროფესია ერთი, რომ აერთიანებს ორს, სამს. და ეს სულაც არ არის რაღაც აი ტკივნეული თემა, პირიქით ეს არის ძალიან ძლიერი სტიმული იმისა, რომ შენ დარგობრივადაც სულ სიახლეებს იძენდე, ან პრაქტიკოსი იყო, ან ხშირად დაურეკავთ და უთქვათ, რომ მაგალითად ბოლოს არი მახსენდება, რომ მინდა იურისტი აღარ ვიყო, წამოვიდე იურიდიული და იურიდიული ტრენინგები ვატარო. პულსზე ხელი, აი ეს უახლესი ინფორმაცია, აი სიტუაციური შემთხვევები, რაც არ ვიცი სასამართლო პრაქტიკაში ქონდა.
ხო? ანუ ვერ ჩამურჩება. ალბათ ეს არის ტრენერობა და ამერიკის ერთ-ერთი მთავარი სლოგანიც არის upskilling-ი არის. ანუ დაიდენტიფიცირდეს რა ახალი უნარები ჭირდება ხვაინდელ დღეს და დღეს მოამზადოს ისინი ამისათვის. ანუ იმისთვის რომ იყო კარგი ტრენერი, აუცილებლად უნდა იყო და დარჩე იმ პროფესიაში და იმ საქმეში, რასაც აკეთებ. აქტუალური უნდა იყო, აქტუალური თემებით და ადამიანები უნდა გიყვარდეს და ეს სამი კომპონენტი ერთად ქმნის ტრენერობას. არ მხოლოდ ეს სამი, მაგრამ ეს სამი ძალიან მნიშვნელოვანია. უახლესი გეგმები და გამოწვევები, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულისკენ მიდის. ამებში გადის თქვენთან, რომ ძალიან მიყვარს რადიო. ტრენერთა ფორუმს გეგმავთ, მასშტაბურ ღონისძიებას, რომლის ძირითადი თემატიკა იქნება ინოვაციების სწავლებაში. ვეძებთ ინოვატორებს, ექსპერიმენტატორებს და ერთად შექმნათ ძალიან განსხვავებული ღონისძიება, ასწირდება ხოლმე ერთჯერად. ერთად შექმნათ აი განსხვავებული მოვლენა, რომელსაც ექნება ესეთი დასაბამი, მაგრამ არა დასასრული, იმიტომ რომ იქ შეიძლება რომ ესეთი ურთიერთკავშირი შედგეს, როდესაც ტრენერები, ტრენინგ მენეჯერები დაგეგმავენ ერთად კიდევ უფრო სხვა ღონისძიებებს და ჩვენ ყოველთვის მივესალმებით ურთიერთ თანამშრომლობას. ტრენერთა ფორუმი არის აი უახლესი, ასე ვთქვათ, დაგეგმილი მასშტაბური გეგმა, რომელშიც მთელი გუნდი ვართ გაერთიანებული. და როდისთვის იგეგმება? ივნისში გეგმავთ, რომ განხორციელდეს და ვემზადებით და ვამზადებთ ძალიან ძალიან ძლიერ პროგრამას. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ მანამდე 5 მაისამდე. ვისაც აქვს სურვილი, შეუძლია გაიაროს და ორთვიანი, სამთვიანი, უბრალოდ გაყოფილი არის საინტერესო ნაწილებად ეს სამი თვე. საინტერესო თავგადასავალი გეუბნებათ აი ამ სამი თვის განმავლობაში. თამარ კანაშვილი, ტრენერთა ასოციაციის დამფუძნებელიო, ჩვენი გადაცემის სტუმარი.